ვიფასო მეგობრებო, მივესალმოთ ჩვენი განაცემის სტუმარი დათო როსტომაშვილი. გაბარჯობა, დათო, ეხლა ესე იგი, რა ხდება? პირდაპირ გეტყვი რა. რაღაცა პერიოდები არსებობს, როცა შედი მარაგი ივსება. კი. ივსება, მე მომყავარ გადაცემაში ცლია მარაგს და მე ისე შემდეგი ეტაპი არის ივსება და აი ესე ვაგრძელებ. ეხლა ცოტა დიდი ხანი გაგვიგრძელდა ამ ყოლის ხარ გადაცემაში. ოაზისის ჩასავით. ხო, ამ ყოლის ხარ გადაცემაში რა და ამიტომ ვიცი რომ ბაგაჟი გაგსავს. იუმორთან დაკავშირებით გელაპარაკებთ რომ ისე ხა ზოგად თემები ისე ბაგაჟი მარა სონი ტრენიტრონებით რომ ადეს თავი ვერა ხედავ ანა შენ თავზე პატარა ხო და რაღაცები მინდა ვისარგებლო შემთხვევით ჩემო ძვირფასებოდა მივესალმო ტელემაყურებლებს დედა ხელიდან დედას დაუკნიო მინდა ჩემ ცოლიძმას ალეკოს მიულოცო დაბადების დღე დათო ვინც ისფერ ეკრანებთან ზიხარ ყველას მინდა მოგეფერო ჩემო ძვირფასე გამაჩერე კარგი. გიორგი არ დამავიწეს ხოლმე. ეს ჩამოთლა იცი ახლა მე მოგახსოვს. ხო, პოლეჩოდეში რო იყო ხოლმე, მოგახსოვს. კი, ესე იყო ხოლმე. ნუ ახლა მე და დავიწყოთ. ხო. სულ შელაპარაკო. ცოტა ხან დამასვენე, ხელა მონოლოგი ჩავარიხინე. მე კარგად კი ვერ გინდა, მომ ერთ სალმე. მე რაბი ნახე კულისებში. ნახე მე რაბი კულისებში და ხალხი ლაპარაკობს. ასაკი არ ემშნევა, ასაკი არ ემშნევა 50 გადას არა და. რა ასაკი შემშნევა, მილებზე არის. ალბათ მე სპიდომეტრი კილომეტრაჟზე მაქვს 1 და 6-ზე ბრალდება ხო იცი? ხან თან ხო იცი მე რაბა დაღბართებში უთიშავს ხოლმე რო არ დაუწერო სპიდომეტრი. თან ჩამოყრილია კარგი. კი, არა, ჩამოყრილი არა. აი ხო კანონით იშება. კი, კანონით იშება ეგა. ნუ ახლა გავრცელებული თემა არის, ძალიან გავრცელდა. ოქროს თევზის ამბავი. ხო ეს აქტუალურია სუ. და განსაკუთრებით ახლა წამოვიდა აქტუალური და რამოდენიმე სერია არის. ნუ არის სხვადასხვა სერიები, მაგრამ იმებს აღარ მოყვები ახლა სხვადასხვა ვერსიებს, ერთ რამოდენიმე ვერსიას გეტყვით. ყოჩაღი მეთევზე იყო ჩვენებური კახელი, მიხო. ხო და სულთან ერთად დადიოდა ხოლმე სათევზაოთ, იმიტომ რომ სიცხე როცა თევზი შეიძლება სანამ სახლიდან მიიტანო, გაგიფუჭდეს. ამიტომ უნდა გამოშიგნა, ნაწლავები გამოაცალო, რომ არ გაფუჭდეს ინახება და. ყოჩაღი მეთევზე განა ანკესიდან ბადით. ჩაყოს ხელს ამაიყოს, გადმაგდებს ნაპირზე და მარო წელავს ეგრეთქია ნაწლავებს აცილს რა და ერთი 10 კილო თევზი აქვს დაჭერილი. უკვე უნდა წამოვიდეს და ისე. რუსულად რომ იყო მეჯდუ პროჩე. მეჯდუ. ჩახკრა ხელი ამოიღო და გაიმჭკინა თევზმა ე. ბიჭო შეხედა. ოქროსი ხარო. ოქროსი ვარო თევზმა უთხრა. ვა შენგენაცვალე. აღარც მე ჯერავა უთხრა. ბიჭო ეხლა სურვილები რომ შემისრულო, ხო არ გეწყინებაო. რა საუბრო თევზმა უთხრა კაცო, ეგ ჩემი პირდაპირ მოვალეობა. რა გინდა მითხარი? დაიცადე ჯიგარო უთხრა. მარო, ეზახი, გამოიხედა, მაგრამ რა იყო? აბა ნახე ვინ დავიჭირეო. ვაიმე შეგენაცვალე ოქროს თევზიაო. ოქროს თევზია, ოქროს თევზი. აბა ახლა ამასავთ ხოლმე შენით წახვალ, შეკეთილ და. გაგზელება. გააგზელებთ. ახლა კახელები ცოტა ეგეთ ხალხი ვართ რა. ბოღმიანები. ხლათ, აი. რატო კაცო რა. რო გაიგებს, რომ მეზობელმა ან ახლობელმა ვიღაცამ სიკეთეკნა რაღაცა გააკეთო თვითონაც უნდა. ხო. ხო და ამის ძმამ გაიგო თედომ რომ მიხომ ოქროს თევზი დაიჭირაო და იფიქრე ხოლმე ჩემ ძმას რომ ეკითხო არ მეტყვისო. და მეგობრების მეშვეობით დაადგინა ის ადგილი სადაც თავის ძმამ ითევზავა და გავარდა სულ მოუთქმელად აი კაპიცა შარლეტოტები და შავარდა. ჩახრა ხელი ამაიყვანს არ არის ვა. ჩახრავს ამაიყვანს არ არის. 1-5-10 წუთ თევზავს რა. ხო და წყლიდან ოქროს თევზმა ამოყო თავი და ბიჭო თედო რამდენი სურვილი გინდა და რა გინდა მითხარი შეგისრულებ ოღონ წყლიდან ფეხები ამოიღე გავიგუდე შეკეთებდაო ეხლა ხო გაბაზრდა სოფელში ოქროს თევზი იჭირებაო და შაქროთ გავარდა ჩვენებური რასო და იმან პირველივე ჯერზე შაქრა თუ არ ხელ და ოქროს თევზი დაიჭირა და თევზმა უთხრა გამიშვი და სამ სურვილი შეგისრულებო უყურებს და ე ჯიგარო სამს ხო იგრედას ყველას უსრულებ. აშიშყინებულ ტაფაზე რომ ეგაგდებ, ხუთსაც კარგად ჩაასრულებ. დაანატო. დაანატო. ეს რაც შეეხება ოქროს თევზის ვარიანტებს. ეხლა ჩემ მეგობარს ვანებს ხონა მოვეფერო ცოტათი. ხო, სვანები გიყვარს. ერთ ორ ამბავს მოგიყვებით, თუმცა ეს ნამდვილი ამბები არის. ცხოვრების ეული ამბებია.
მეგობრები არიან, მიდიოდნენ სვანეთში რაღაც სერიოზულ საქმეზე და ნუ ეხა სვანეთი მოგეხსენებათ. ულამაზესი არის განსაკუთრებით ზაფხულში რო ადიხარ სასწაული ბუნება არის და ერთი ადგილი არის სადაც კლდეზე ჩანჩქერი ჩამოდის გზაზე ეგეთი სასწაული სილამაზე არ გენახოთ რა და ამან თბილისელი რომელიც იყო უთხრა თავის მეგობარს რომ აუ მიდი და გააჩერე უცბად სურათს გადავიღებ თუ რა და მაგ საღაცო მაგ ის დრო არა მე მაქ მანდ გადაღებული სურათი და მოგცემო ადრე გადაცემაში ჩემი მეგობარი რო არის ოთარი ქურთი მოგიტევი მე მოევი ცხოვრობს ლონდონში და ახლა კაი 15 წელი ეგ ცხოვრობს რა და მაინც ქართულად ლაპარაკობენ მაგრამ ზოგიერთს გრამატიკულად ვერ არტყავს ხოლმე სიტყვებს რა და ახლა ვიყავი ჩასული თებერვალში და რო ჩავდივარ ხოლმე ზეთყვებიან ხოლმე საჩუქრები ამბავი და შოპინგი მოგეხსენებათ ინგლისური სიტყვა არის და შოპინგზე ვარ გისწავლია გენაცვარი რა თქმა უნდა შოპინგზე ვარ და ოთოს ღიპი აქვს რა და ფეხსაცმელი დაიდო ვერძე დახრა ეზარება რო გაისინჯოს დათო მეძახის და რაგინა მეთქი აბა ნახე ეს ფეხსაცმელი შემეტება მე ვთქარი ეგრე ვერ გავიგებ უნდა მოტრიალდები Skype რომ ეგრელი ყოფილა იცი? Skype მეგრელი? ო, რო ჩართავ. ეს მოკლე მოკლე ძაა მიყავს, მოკლე. ხო და ის იცი, ქართველი ხალი რო სამზარეულოდან მისაღებში გავა რას ნიშნავს? არა. ესე იგი ჯაჭვი ყოფილა გძელი. კი. ჩემი მეგობრის მეუღლე მივიდა ა პოლიკლინიკაში ექიმთან რა ხო და ექიმმა უთხრა რომ ჩაბრძანდითო ქვემოთ რეგისტრაციაში და ანკეტა ისტორია გახსენითო რა ხო როგორც იციან როგორც იციან ისტორია ჩავიდა უთხრა რეგისტრაციაში რომ ისტორიის გახსნა მინდაო და ამან უთხრა სალაროში მიბრძანდითო ხო გადაიხადეთ თანხა და მობრძანდით გაგიხსნით ისტორიასო მივიდა სალაროში და ეუბნება ისტორიის გახსნა მინდა და რა ღირსო და მოლარე მოთხრა 25 ლარიო რას ლაპარაკობთ გუში წიგნების მაღაზიაში ვიყავი საქართველოს ისტორია 10 ლარი ღირდა ჩემი ისტორია 25 ლარი ახლა კახელებს რო არ მოიფერო არ იქნება ახლა ცნობილი ფაქტია ჩემი მეგობარი რო არის იმე და ჩოკოშვილი შეიძლება ვახსენებ ხოლმე ხო და ამდენი кейფისგან ძალიან გასუქთა და უთხრეს რომ შაქარი გაქვს მომატებულიო და დაუსვიათ დიეტაზე იმ როგორ ახარ მეთქი ამას წინებზე ვნახე და აბა როგორ ვიქნებიო დიეტაზე დამსვესო და პატრულის მორიგებიო სამეთ სამ დღეს ერთხელ დავდივარ ტუალეტში. აა დავედი კახელებზე. კახეთი მეიდინ. მეიდინ. ო. ჩემი მეგობრის papa იყო კომუნისტების დროს ავტობუსის მძღოლი. აი ესეთი ავტობუსები რო კარიერა ღებოდა ხო ეს კავზები. აა კაზი არ იყო, ეგ გაზი კი იყო. არა, კავზი იყო. გაზი კი ყვირიანი კაცო რას მასწავლე ხო მივიცი? ვა, ეგ იყო კავზი, პაზიკი ამბავი. ესეთი როქონ, ეს გადმოწევდი და ხო, იღებდი. კავზი. მოკლედ რაც არის. ხო, რაც. თუ გენ ზარი ახლობელთ. ხო და რომ მოდიხარ გურჯაანის ხვიდან ხო აღმართია სანამ ყურყურამდე მოხარ, ყურყურ არის ბარჯისხევი. კი. ვალი აუდუღა თურმე რემენი გაუწყდა კაცო. აბა იქეთეც აქეთეც არის ამბავი და ერთი კაპასი ქალიჭდა რა იმ ავტობუსში რა და წყევლის უი შენა მოწყდი შედამპალო ამადონა ხალხო რო ეზიდებიო და ამადონა ხალხი რო დაკავს აქეთ იქეთო ზაპასი რემენი არ უნდა კონეს რო გაუკეთო და წაიყვანო გააწმილა კაცი რა კაცო შეჭამა რა ქალბატონო მამის მინ ერთი ეგეცი როგუა ეხლა რემენი გაწყვეტა როგუა ხო როგუა როგუა და ეხლა ტრუსიგზე რეზინა რო გაგისმე ზაპასი გააკო გაჩენდება ეხლა მოგეხსენებათ კახეთში ძროხებს მამაკაცების წვლილიან ხოლმე, იმიტომ რომ მამაკაც უფრო მეტი ზალაკს და ზე რო არ ჩაუტოვო ჯიკაში ბოლონ წვლილი და მე ხომ აღარ ვთვალია. შევიდა ბოსელში და ძროხამ გამოხედა რომ მობარგანავებს და კიდევ თვალი ხარო, კითხა რა. მო. ჩანდაბა შენ თავი ჩემი ჭიდე ძუძუებს და მე ვიხტუნავ ერთად. დილა არის, დილა. ხო და არო აღვიზეს მიხოს კულტურულად თავყვები არის დილობიანად აღარ შემიძლია ნამდვილი გინეკოლოგების სია როლი რა გინდა ხალხო რა მითხე და სპირალი უნჩავი იდგაო მე არაფერი დემეწეს თუ გინდა ბუხარი ჩაიდგიო ეხა მაინც ამის კლინიკის სახელს არ ვიტყვი რეკლამა არ გამომივიდეს ფული არავის მოუწია და რატო გაუკეთო რა კი ბატონო
ერთ ხალბატონ შეეძინა შვილიშვილი. გავარდა ეკლესიაში სანთელიდან თო ღმერთო შვილიშვილი შემეძინა და ერთი 15 წელი კიდე მას ოცხლო. ღმერთმა უთხრა 15 არის ახალგაზრდა ქალი ხარ გას 30 ოცხლი 40 ოცხლი ვინ გიშლისო. გავარდა პლასტიკური ქირურგიის კლინიკაში. ესე იგი უკანა ნაწილი დაიპატარავა. მკერდი გაიდიდა. ცხვირის ოპერაცია გაიკეთა, წარბების კორექცია, თფები დაიგრძელა, ბოტოქსი, ტუჩები დაიბერა, მოკლე ჭკუაზე არ არის გამოვიდა ტაქსი დაეჯახ. აი ბოლო წუთებშია და ღმერთო, რო შემპირდიო, ბიჭო, კი შეკმედი, მაგრამ ვეღარ გიცადიო. მეცხრე სართულზე ცხოვრობენ, მეცხრე სართულზე და ბავშვი უყვირის დედას. დედა! დედა, мама ფანჯრიდან ხტებაო. უთხარი მაგ დეგენერაცია, რქები დავადგი, განაფტებიო. მოკლედ ეს ამინისტრია რო იყო ახლა, ხო თემა არის, ნუ მთელი ეს პერიოდი მაგას საუბრობენ და ამინისტრით გამოვიდა ერთი ჯიგარი, არ ამინისტრით კი არ გამოვიდა, სანამ ამინისტია იქნებოდა, მანამდე გამოვიდა საპრესო შეთანხმებით უკაცრავად. ხო და მოკლედ გამოვარდა და ტაქსი გადაუტრე, დაატომა, რა შვები ტაქსმა უტრე. რა შვები კი არა დროზე უნდა მიუსწრო. უნდა მიუსწრო დროზე ორივე ლოგიში უნდა მოვკლავო. რა გჭირსო თო ტაქსი შოფერმა უტრე. ბიჭო ახალი გამოსული ვარო რა ციხიდან და მეზობელმა დამირეკაო ჩემსო საყვარელი ყავს. მიდი მე ადგი გასპექტი ორივე ლოგიში უნდა მოვკლავო. ან ტაქსი შეეცოდა და მეადგა ორ ბორბალზე. და მივიდნენ. გადმოხტა მანქანიდან და აუ გამოყევიო რა. რა გინდა ჩემქანო ესე უნდა. ბიჭო, აღარ მინდა ციხეში დაბრუნებაო რა და მე ვიცი რომ შემომაკვდება ხეში. აი პროსტა რომ ნახავ ვკლავო, გამასალი ხელიდანო. გაყვა რა ეს ტაქსი შოფერი, ავარდნენ კიბეს, გააყარე ღია და ტოა, შევარდა და მართლა ლოგინ შეარწევ რა. ვახ, შენი რო დაიწყო და ამ ტიპმა უთხრა ლოგინიდან ერთი წუთი გაჩერდიო რა. ერთი წუთი მათქმევინე რაღაც და მე რაზგინა ის მიქენიო. რა გინაო, მითხა, აბა რა გინაო, მითხა, რა უნდა თქვაო თქო. მომისმინე ძმაო, 20 წელი ხო ქონდა მიჯილიო. ქონდაო? 6 წელი ხო იჯექიო, ვიჯექი 14 წელი გამოიტანეო? გამოიტანეო. 100000 დოლარი საპროცესოში იცი ვინ გადაიხადაო? არ ვიციო, მე გადავიხადეო უთხრა. მომისმინე? შენმა ბიჭმა რომ უმაღლეს ჩააბარა 5 წელი რო ისწავლა ევროპაში და წელიწადში 50000 ევრო რო იყო სახთი, იცი ვინ გადაიხადაო? არ ვიციო, 250000 ევრო მე გადავიხადეო. мама შენ რო გარდაიცვალა და ეს პომპეზური დაგრძალო რო გაკეთდა და ყველაფერი როგორც ზონეზე სასაფლაო დამბავე. ვინ გააკეთა, იციო, არ ვიციო, მე გავაკეთეო უთხრა. რო გამოხედი და ახალი гараჟი რო დაგხვდა და შინით ახალი მანქანა, იცი ვინ იქნა ეგ ამბავიო? არ ვიციო. მე ვქენიო უთხრა. აი ხლა რა ძგინა ის მექენიო. მოუბრუნე ტაქსი შოფერს და რო ყოტო. ბიჭო, კარი ღია, ფანჯარა ღია, სკვაზნიაკია. მიდი საბანი წამოახური, არ გაცივდე. ვანელებს გამახსენდა ახლა ვიყავი დასავლეთში, წინა დღეებში და ვანში ყოფილა ფეხბურთი გვერდზე რაიონს ეთამაშებიან მოკლედ და ერთ-ერთ ფეხბურთელი სახლში მივიდა, ისეთი ნაცემი იყო, თვალი არ ეტყობა და პირი არ ეტყობა და გაგიჟდა. მამის დაეკითხება, რა გჭირსო ბიჭო, ვიქცემაო? რა ვიციო, ფეხბურთელებმაც წემესო და გულშემატკივრებმაც წემესო. რატო? ბოლო წამებზეო დაარტყედო ბურთიო და გავშალე ხელიო, მომხვდა ხელში, დანიშნენ პენალტი, გეიტანენ და წავაგეტრო, დემედნენ ძილს გამოასწარიო. შეშობელს აღლო ხელი რამ გაგაშლებია? საგინახია ხელგაშლილი ვანელი შენ. ხელგაშლილი ვანელი. ესე იგი, ჩემო ძვირფასებო, დიდი სიყვარულით მიდა მოგეფეროთ. ეხლა აქედან მივდივარ პირდაპირ სისხლის ბანკში. უი, რა სა? იაშვილის კლინიკაში გავიღებ სისხლს და ვისაც შეგიძლია სისხლი გაიღოთ. დავეხმაროთ ლეიკემით დაავადებულ ბავშვებს. ძალიან კარგი, ძალიან კარგი საქმე გაკეთეთ. შემოგაქვს დაიხარე იცოცხლე. მოკლედ დღევანდელი ბაგაჟი დაცლილია. არა, დაცლილი არ არის კიდე მაგ, მაგრამ. მაგრამ ყველაფერს ახლა ხوار დავაყრი პუდრივით. ცოტა შევინახო. შემდეგ პუდრივით კი არა. სვანი რო წავიდა ჯარში, იცი? არა, ეგარ ვიცი. რო ჩაბუა დანარჩეს ბერეგეთში. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. გათავდა სტუმარში, იყო შეიძლება სტუმარი. მადლობა.